reading all the time. Yeah, that's what was up there. It was the European animal. Good morning. Very nice to meet you. It's an honor. It's an honor for us to host you. Thank you very much. It's the end of the year. And I would like to thank you first of all for 93 people's life, and since then, which I love. Of course, the next most important document for our country. 93 people's life, and since then, the next most important document for our country. ჩვენ გადავარდხელ მადლობა გადავუხადეთ ვენეციის კომისიის პრეზიდენტს ბატონ ჯანი ბუგიგიოს შესანიშნავი დასკვნისთვის, რომელიც ვენეციის კომისიამ წარმოადგინა საკვინსო ცვლილებებთან დაკავშირებით, ასევე ჯანი ბუგიგიოს განცხადებებისთვის ყველაფერი გააკეთა ვენეციის კომისიამ და პირადად ბატონმა ჯანი ბუგიგიომ იმისათვის, რომ შემდგარიყო კონსესუსი საკვინსო დოკუმენტის გარშემო საქართველოში, ქართულ საზოგადოებაში, პოლიტიკურ სუბიექტებს შორის. ჩვენ საბოლოო ჯამში აუხსენეთ ვენეციის კომისიის პრეზიდენტს ის თუ რა განაპირობებდა გადაწყვეტილების მიღებას საბოლოოდ საქართველოს პარლამენტში, როგორ იქნა მიღებული ის გადაწყვეტილება, რომლის საფუძველზე ჩამოყალიბდა საბოლოო დოკუმენტი. ამასთან დაკავშირებით ჩვენ ჰქონდა საუბარი, ძალიან ღია და გულახდილი საუბარი ვენეციის კომისიის პრეზიდენტთან. ჩვენ გავაგრძელებთ, რა თქმა უნდა, ძალიან მჭიდრო თანამშრომლობას ვენეციის კომისიასთან იმისათვის, რომ საბოლოო ჯამში შევჯერდეთ ისეთ სამართლებრივ სისტემაზე საქართველოში, რომელიც ხელშეუწყობს ჩვენი ქვეყნის ძალიან პარ დემოკრატიულ განვითარებას. საქართველოს კონსტიტუცია იქნება არამხოლოდ ლეგიტიმური, არამედ ეს იქნება ყველაზე დახვეწილი დოკუმენტი, რომელიც უზრუნველყოფს საქართველოს ძალიან გრძელვადიან დემოკრატიულ განვითარებას. კიდევ ერთხელ ძალიან თამამად შეიძლება ითქვას, რომ არ არსებობს არცერთი მუხლი ახალ დოკუმენტში, სადაც ჩვენ არ გვაქვს წინსვლა. ყველა მუხთან მიმართებით შეიძლება ითქვას, რომ არის წინსვლა, და ეს წინსვლა არის ფუნდამენტური. ეს კონსტიტუცია, ეს დოკუმენტი აყალიბებს ისეთ სისტემას, რომელიც უზრუნველყოფს ჩვენი ქვეყნის გრძელვადიან დემოკრატიულ განვითარებას და გამორიცხავს ყოველგვარ ავტოკრატიას გრძელვადიან პერსპექტივაში. ეს მიზანი არის პირდაპირ ასახული ქვეყნის ძირითად კანონში და ზუსტად ეს განაპირობებს ამ დოკუმენტის ლეგიტიმურობას.